საშინელება იყო, რა ჩვენ ნახეთ ყველა, თელმა საქართველომ ალბათ. და ბუნებრივია, რომ ჩვენ ესე გულგრილი ვერ დავრჩებით ამ ყველაფრის შემდეგ, რაც ნახეთ. და უნდა დადგეს ძალზედ მკაცრად პასუხისგებლობა ყველა იმ ადამიანისა, ვინც მონაწილეობდა ამ წამებაში, ასე ვთქვათ, პირდაპირ, და მე მგონი ამაში ყველა დამეთანხმებით, და ასევე უშუალოდ ვინც გასებდა განკარგულებას და ვინც იცოდა და რეაგირება არ მოახდინა ამაზე, სათანადო რეაგირება. და ნუ რავინ ითქვის იმას, რომ მე არ ვიცოდი. გდანის ციხეში თურმე არაერთი წლის მანძილზე მიმდინარეობს აი ესეთი წამება. და ვიმემ რო თქვას, რომ მე ეს არ ვიცოდი, თუნდაც ის პირველი პირი იყოს, ჩემთვის ეს დაუჯერებელია. თქვენთვის თუ არის დასაჯერებელია, მაშინ დაიჯერეთ. ჩემთვის დაუჯერებელია. ამიტომ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ პირველმა პირმას და ყველა იმ ადამიანმა, ვისაც ჩაბარებული აქვს ჩვენი ქვეყნის მართვა გამგეობა, საკუთარი ხალხის წინაშე ბოდიში უნდა მოიხადოს. ნებისმიერი ადამიანი ვიყოთ მის პოლიტიკური შეხედულებისა, ამ პარტიის წევრია, იმ პარტიის წევრი აქ უნდა იყოს დღეს, იმიტომ რომ გუშინ რაც ვიხილეთ, ამის შემდეგ აქ უკვე პოლიტიკური გემოვნების საკითხები დავა არის, უბრალოდ საბარცხნე უნდა მეტი არაფერი. მნიშვნელობა არ აქვს, ვიმემარცხენა, ვიმემარჯვენია, ვის როგორი ორიენტირება აქვს, საგარეო თუ საშინაო. ჩვენ ვნახეთ გუშინ ისეთი არაადამიანური წამება პატიმრებისა, რომელიც შუა საუკუნეების მერე ალბათ სოფლის არ უხილავს და არ უხილავს თურქეთის იმ უძიმესი ციხის პირობებშიც კი, რომელზეც ფილმებსაც კი იღებდა ჰოლივუდი. იმიტომ ჩვენ ვნახეთ რაღაცა მართლაც ფაშისტური გერმანიისთვის შესაშულიც კი დახვეწილი საშინდელი წამება, მათ შორის სექსუალური წამება. და ამის შემდეგ უბრალოდ სახლში გზომა და თუნდაც ერთი სიკვდილით ერთი ნაბიჯი ამის წინააღმდეგ დღეს არ გამოხატო, არის სამარცხნო. და ასევე სამარცხნოა დღეის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერა. მე სულაც რომ მომარტივი ვიყო, ამას ვიტყოდი და ამას ვამბობდი კარგახანია, მაგრამ გუშინ მაინც ვიცი ნახა ეს კადრები. ვინც იტყვის, რომ ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა სხვას ადლებს, ის არის ან სადისტი, ან მაზოქისტი, ან მონა, ან ყველაფერი ერთად. მე მინდა უთხრა ყველას, დაწყებული პირველი კაციდან დამთავრებული ერთციხის რიგი თანამშრომლები. მეც ეგრე მეგონა, რომ დაუფიქრებელი სიტყვა, გაუაზრებელი ქმედება ის ერჩება. აი მე შემომხედონ როგორა ვარ და დაიმახსოვრო ჩემზე უარესიერი ამ ბოროტებას. აი ამ ცოდვათა ჭაობში ტრიალისათვის ჩემზე ასჯერ მეტი უარესიერი. აი ჩემი გამოცდილებით ვეოვნები, არაფერი არ არის მარადი და არაფერი არ რჩება. ესე უპასუხო ყველაფერზე პასუხი მოეგე, თაუბეც დაიწევლიან აი ამ ცოდვების გამოიცხადა. ცხონებული ოლღა გურამიშვილი მახსენდება, ილია ჭავჭავაძის მეუღლე, რომელმაც ილია რომ მოკლეს, მეორე დღეს მისერა გუბერნატორს წერილი, რომ ეს ბერბეჭაშვილიო არ დასაჯოთო სიკვდილითო, ესე ჩემი ქვრის იდეების საწინააღმდეგო მოვლენა იქნებაო და შეწყალებას თხოვა. ჩვენ ეს ხალხი ვინც გუშინ ტელევიზიით ნახეთ, რომელი ქვეყნის შვილები არიან, ვინ არიან, რას ემსახურებიან, მაგათი დაჭერა კმარა მარტო, ვინ იყვნენ მათი მასწავლებლები, ვინ იყვნენ, ვინ არიან მათი მშობლები, საინტერესოა ეს, მე კი არ ვამბობ დავსაჯო, ვინ არიან, სად გაიზარდნენ, რაზე გაიზარდნენ. აი მაგალითად თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ, რომ ებრაელი ებრაელს ასე მოექცეს, ან სომეხი სომეხს, და ქართველი რატო ეცევა ასე, ანუ საქართველოს მოქალაქე, მოდით ასე ვთქვათ, დავანებოთ ამ ქართველობას თავი. ეს გასაოცარი ამბავია პირდაპირ. ესეთი ეს მერე კიდევ არის ერთი რამე, რომ ჩვენ ეს ყველაფერი ხო ვიცოდით. ვიცოდით ეს ჩვენ ყველამ ყველაფერი კარგად იცოდა. და მაინც და მაინც ეს ფაქტია ამისთვის საჭირო. რა ქვეყნის შვილები ვართ, რა წარმოადგენთ, სად არის ჩვენი ძირი, სად არის ჩვენი ფასი, რა იქნება ხვალ, ეს ყველაფერი მაწუხებს და დგევარ. ჩვენ მივდივართ ეგლე კანცელარიის შემ და პრეზიდენტი იმყოფება ის და უნდა დავაპროტესტოთ გუშინდელი ნანახი ფაქტები. მოვითხოვთ ყველა წვლილის ყველას დასჯას ახალაიას და ყველას, ვინც ამ ხელისუფლებაში ადრეებს, მთლიანად ამ სისტემის დანგრევას მოვითხოვთ. ჩემ საზოგადოებაზე, საქართველოზე,
ასერ უნდა დაგვა მეჩაოთ, რომ უნდა დაგვა მიდოს, ამ ნიშას დააკაცრიო, მაგრამ არ გაიყარ. Nu e care vizmeti, gai?
გაზრდილი ვერსათ ვერ გაიხსები ვერ გაიხსები ჩავიცი. ჩემ ყველა ვარ, ჩემ მოგზაურებებიდან. ჩავიცი.